დაახლოებით ერთ თვეში უფრო ზუსტად 9-11 ოქტომბერს თბილისი ტრადიციული არბიტრაჟის დღეების მასპინძელია. ღონისძიება საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატასთან არსებული საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრის ორგანიზებითა და ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით უკვე მე-6 წელია ტარდება და მისი მიზანი არბიტრაჟის სფეროში საერთაშორისო დონეზე არსებული სიახლეებისა და მიდგომების განხილვაა. დღეების გადაწყვეტის როლი ქვეყნის ეკონომიკაში თბილისში GIAC-ის არბიტრაჟის დღეები 2019 ბიზნესის ახავს საქართველოს როგორც საერთაშორისო არბიტრაჟისადმი მეგობრულად განწყობილი ქვეყნის წარმოჩენას და ამ სფეროში რეგიონულ ჰაბად ჩამოყალიბებას. წელს არბიტრაჟის დღეები რამდენიმე ღონისძიებას აერთიანებს და დღის წესრიგზე თუ მის მიზნებზე დეტალური ინფორმაციას BKNG საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრის გენერალური მდივანი მოგოწვის და ჩაგვეყენებს საქმის კურსში დილამშვიდობს ბატონო მექანიკა რომ ხარშენი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში გილოცავთ რომ უკვე მე-6 წელია ეს არბიტრაჟის დღეები ტარდება და ცხადია რომ ინტერესის თქვა ყოველწლიურად ალბათ მზარდი ამაზე კითხავთ ღონისძიების დეტალებს, მაგრამ მიზნებზე დასაწყისში უნდა დავიწყოთ საუბარი. ამ ასე თქვათ მე-6 ტრადიციული არბიტრაჟის დღეების მიზნები რა არის მთავარი? მადლობა პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ასე აქტიურად არაერთი წელია თქვენ გვაშუქებთ და თანამშრომლობთ ამ კუთხით. ნამდვილად მისასალმებელია და თქვენ აღნიშნეთ, რომ 6 წელი ეს არ არის უკვე ცოტა პერიოდი და ნამდვილად ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ მოვიპოვეთ ის სახელი, რომ ვთქვათ, აღმოსავლეთ ევროპაში და დასავლეთ ევროპაში, თუნდაც აზიისა და სამხრეთ ის ქვეყნებში უკვე გვაქვს ის სახელი, რომ ამ რეგიონში აღნიშნული ღონისძიება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეგიონის მასშტაბით და ეს აქ შეიძლება თქვათ მონიშნო კალენდარზე ამ პერიოდში საქართველოს ჩამოსვლა და მიიღო ძალიან კარგი ინფორმაცია. მიზანი ზუსტად აიხა, იმიტომ ახსენე რომ ზუსტად არის ის, რომ ქვეყანაში ეს არა მხოლოდ ჩვენი, არამედ ალბათ იცით რომ ქვეყანაშიც და ხელისუფლებაც ძალიან აქტიურად არის ჩართული იმაში, რომ რაიმენაირად საქართველოს დატანილი იყოს რეგიონში, როგორმე მოხდეს რაღაც ცენტრი, სადაც მოხდება დავის გადაწყობა და ზუსტად დავების გადაწყობის კუთხით ჩვენი ინსტიტუტი აქტიურად არის ჩაბმული და იმ საერთაშორისო კონტაქტებით, საერთაშორისო პოზიციონერები და ზუსტად ერთ-ერთი ეს ღონისძიება არის ერთ-ერთი ის საფუძველი და ერთ-ერთი ის კომპონენტი, რითაც ვახდენთ პოზიციონირებას, რომ საქართველოს გვინდა გახდეს რეგიონში დავის გადაწყობის ცენტრი. რა გაკეთდა ამ წლების განმავლობაში, აი 6 წლის განმავლობაში, როცა კონფერენციაც არის, ასე ვთქვათ, ბევრი ადამიანის ყურადღების ცენტრშია და მათ შორის თქვენს ახსენეთ, რომ ვთქვათ, მთავრობაც მუშაობს, რომ რაღაც ჰაბი გახდეს დავის გადაწყობის ცენტრი. არბიტრაჟის მიმართულებით დღეს რა ეტაპზე ვართ? სად უნდა ვიყოთ და სად ვართ? კი ბატონო, მოგახსენებთ, ანუ აქ ცოტა ეს რა თქმა უნდა არ არის კომპლექსური საკითხია, არ არის რომ თქვათ, ერთ წელში ჩვენ მოვახდენთ და იგივე სოფლიოში დიდ ცენტრებს, იგივე სინგაპური, პარიზი, ლონდონში ჩვენ ჩავანაცვლებთ ან ვიქნებით მათ დონეზე, ნამდვილად არა, მაგრამ ეს არის ეტაპობრივად ყოველწლიურად გასაკეთებელი საქმე. თუნდაც ის 6 წელი, რომელიც ჩვენ ვაკეთებთ და დღეს, თქვათ, იგივე ინტერნეტ სივრცეში, არა მარტო ინტერნეტ სივრცეში, სხვადასხვა ფორუმებზე ის რომ საქართველოში თქვათ, ის საქართველოს საერთაშორისო არბიტრაჟის ცენტრი არის რეგიონში ერთ-ერთი დასაყრდენი და თუ გარკვეული ფორუმები, ღონისძიებები იმართება და რეგიონიდან ჭირდებათ ჩართულობა, რა თქმა უნდა, ყოველთვის მომართვიანობა არის ჩვენი საარბიტრაჟის ცენტრის. ფორუმების მიღმა რეალურად რას აჩვენებს თუნდაც ამ 6 წლიანი სტატისტიკის მონაცემები? რამდენად მზარდი არის თუნდაც ადგილობრივად მოთხოვნა საარბიტრაჟო დავების გადაწყვეტისა? რამდენად მოახერხეთ ის, რომ ბევრი წლის განმავლობაში დაგეგმილი და ნასაუბრალი იმასთან დაკავშირებით, მათ შორის კანონმდებლობა უნდა ყოფილიყო უფრო მოქნილი, კიდევ უფრო აქტიური უნდა ყოფილიყო, რომელსაც რამდენჯერმე გადაიწია, რეალურად სიტყვაქცეული იყო საქმე, ანუ სურვილი ხო არ შეიძლება რომ მხოლოდ ფორუმით იყოს საქართველოს პოზიციონირებული. აი რა სტატისტიკა გვაქვს ბოლო წლების თუნდაც პროგრესის საჩვენებლად? ნამდვილად სწორი კითხვა და აი ეს ყველაფერი ეს ფორუმები აქტიობა და ღონისძიებები ემსახურება ზუსტად იმას, რომ შემდეგ ეს გარდაისახოს დავების საქმეში და საქმე რა არის, რომ ინსტიტუტმა მოახდინოს დავის ადმინისტრირება და მეორე მხრიდან ბიზნესი დავები გადაწყვიტოს არბიტრაჟის მეშვეობით, რაც უპირატესობაზე ვსაუბრობთ ჩვენ ის არის, რომ პირველი რაც არის ეს არის რა თქმა უნდა სწრაფი, ეს არის ის არბიტრები, ვინც მათ უნდათ რომ ყავდეთ და პროფესიონალურ პროფესიონალურ დონეზე. რაც შეეხება სტატისტიკას და რეალურად იმ შედეგს, რაც შედეგით შეიძლება გქონდეს ჩვენ აღნიშნული ფორუმების და ღონისძიებების შედეგად, არის ის, რომ თქვა თუნდაც ჩვენ
საარბიტრაჟო ინსტიტუტში დავების რაოდენობა არის გასამაგებული. ანუ თუ ბოლო წლებში რა თქმა უნდა არბიტრაჟი ეს არ არის რაღაც ეს ბიზნესი არ არის, ეს არის ცოტა ძალიან სპეციფიკური თემა. მაგალითად აი სტატისტიკურად ეს მარტო ჩვენთან არ არის სხვა საერთაშორისო ცენტრებიდანაც არის ეს ნიუანსი, რომ გარკვეული პერიოდში დადებული ხელშეკრულების ჩადებული საარბიტრაჟო შეთანხმებები, ანუ დავის წარმოშობისთვის სავარაუდოდ ალბათ 4-5 წლის წელი ჭირდება, ეს საშუალოდ აღებული ციფრები და შესაბამისად აი ჩვენ უკვე აი ამ პერიოდში ვიღებთ შედეგს, რომ წელს მოდის დავები, რომელიც 2 წლის წინანდელი, 3 წლის წინანდელი დადებული ხელშეკრულებებიდან წარმოშობილი გარკვეული დავები. ამდენად დროს საჭიროა სტატისტიკა რა თქმა უნდა დამაკმაყოფილებელი და ზევით ამსვლელი. ამ სტატისტიკიდან მაგალითად ერთი არის ის, რომ 65% ჩვენ საარბიტრაჟო ცენტრში არის საერთაშორისო და ანუ გულისხმობთ, რომ კომპონენტი ერთი მხარე მაინც არის უცხოელი, ესეც გრადია. აქედან ეს არის ჩვენი მიმართულება, რომ ის სანდოობის ნაწილია თუ ჩვევის მათ შორის იმისა, რომ საქართველოში თქვათ არ არის იმდენად მიღებული ჯერ საარბიტრაჟო დავების გამოყენება და ჩვენთვის ჯერჯერობით მაინც ცოტა უცხო და ზუსტად მადმივდივართ, რომ ჯერჯერ ნაჯვარი არის, რომ ზუსტად ხშირ შემთხვევაში უცხოელი პარტნიორი კარნახობს, რომ გვინდა არბიტრაჟი და შემდეგ თანხდება და საერთაშორისო დონეზე არბიტრაჟი ყველაზე აპრობირებული 90%-იანი ჩადება აქვს საერთაშორისო ტრანზაქციებში და იმის შემდეგ რა თქმა უნდა ორ ქართველ შორისაც არის რა თქმა უნდა დავები და ისინიც მოდიან უკვე ძალიან ხშირად ხდება, რომ სამშენებლო კომპანიები და სამშენებლო სფერო თლიანად გადასული ამაზე არის კორპორატული დავები და რა თქმა უნდა ვაჭრობის კუთხით და შესაბამისად ანუ ნელ-ნელა ბიზნესი ამას ხდება, მოწონს პროცესით კმაყოფილია არაფორმალური ერთ ინსტანციანი სასამართლო ბევრი უპირატესობები აქვს. ჩვენ საკანონმდებლო ბაზა როცა ვამბობთ, რომ გვინდა რომ ვიყოთ ჰაბი, თუნდაც რეგიონული მასშტაბით და ჯერჯერობით სინგაპური იქნება პარიზ თუ სხვა რომელიმე საერთაშორისო ცენტრი იყო, თქვა კონკურენციაში ვერ შედვართ, მაგრამ რეგიონის მასშტაბით რატომაც არა შეგვიძლია გქონდეს პრეტენზია თუნდაც ხვალ რომ რაღაცა ნაწილში მოვიზიდოთ ამ შემთხვევაში დაინტერესებული ადამიანები. საკანონმდებლო დონეზე ყველაფერი გამართული გვაქვს აიმისოთ, რომ ეს სურვილი რეალურად იყოს განხორციელებული? სიმართლე გითხრათ, რეალურად ჩვენი არბიტრაჟის კანონმდებლობა, რომელიც უშუალოდ არის გამოიყენება პროცესის განმავლობაში, სრულად არის შესაბამისი უნსიტრალის, ანუ გაეროს მიერ დადებული მოდელურ კანონთან. და 70 ქვეყნამდე და 120 კანონმდებლობამდე იყენებს ამ ბაზას, რომელიც ჩვენი ერთ-ერთი წევრი ვართ 2015 წელს თქვენ იცით ალბათ, რომ ცვლილები შევიდა მაქსიმალურად მიუახლოვდით, რომ ამ კუთხით თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაც შეეხება კადრებს, იმიტომ რომ თქვენ უცხო ენოვანი თქვათ კომპანიები ახსენეთ, აი ამ ნაწილში რამდენად არის მზად საარბიტრაჟო ასოციაცია წევრები საიმისოთ, რომ თქვათ უფრო მეტ კლიენტს გაუმკლავდნენ სურვილის შემთხვევაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ როგორც იცით, ანუ უცხოენოვანი დავები, უცხო კანონმდებლობა რომ შეიძლება ითვალისწინებდეს ერთ-ერთი დავა და თქვა თუნდაც ჩვენ გავუკეთოთ ადმინისტრირება და საქართველოში იყოს ეს დავა წარმოებული. აქ არბიტრაჟის თავარი უპირატესობა არის ის, რომ ნებისმიერი არბიტრი, რომელიც მათ აქვს სურვილი, რომ ენდობიან, რომ ეს არის პროფესიონალი, შეიძლება აერჩიონ. ანუ ჩვენ უბრალოდ გვინდა თქვათ, რომ ჩვენ საარბიტრაჟო ცენტრში გვაქვს სია, ღია სია, სადაც სარეკომენდაციო ხასიათის არბიტრები არის მოხვედრილი და ეს მოხვედრას თავის პროცედურას გააჩნია, მაგრამ გარდა უცხოელებისა, რა თქმა უნდა, ქართველებზე აუცილებელი, იმიტომ რომ ჩვენ რეგიონული გვაქვს და ქართული ნიუანსი ელემენტი ხშირად არის. აქ ამ კუთხით ყავს ჩვენ საკმარისად, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არის პრობლემა. ამაზე შემიძლია ვთქვა, რომ არსებობს საქართველოს არბითა ასოციაცია, რომელშიც მათ შორის ჩვენც დიდი წვლილი მიგვიწვევს და მათ შორის მეც ვარ საბჭოში წევრი, რომლებიც აქცენტირებული ვართ თვითონ არბიტრების გადამზადებაზე და კვალიფიკაციის ამაღლებაზე. ღონისძიებასაც დაუბრუნდეთ. კი ბატონო, მოვყვეთ რაღაც დეტალები, მაგალითად რა ფორუმზე რა ღონისძიებები დაგმილი იქნება რაღაც განსხვავებული, ხო? რამდენიმე დღიანია და შესაბამისად სხვადასხვა დღე სხვადასხვა დატვირთვა ექნება. რა დატვირთვა ექნება, ვინ არიან მისი სტუმრები და არის აი ამ გამოწვევების საპასუხოდ რეალურად რა კეთდება ამ ფორუმის განმავლობაში? კი, ანუ თქვენ ალბათ ახსენეთ, რომ ეს ღონისძიება კონფერენცია ფორუმი ეძღვნება ზოგადად დავების გადაწყვეტის მექანიზმებს ქვეყნის ეკონომიკაში. ძალიან დიდი როლი აქვს ამ კუთხით. შესაბამისად, მთელი ეს თემატიკა არის მორგებული ამაზე. ჩვენი ღონისძიება არის ძირითადი კონფერენცია არის ორდღიანი, თუმცა ამას მოსდევს დამატებითი გარკვეული პატარა სემინარები, ვორქშოპები, მათ შორის იუსტიციის სამინისტროში იმართება გარკვეული ღონისძიებები, რომელიც
ფაქტორი თელ კვირეულს მოიცავს ეს ყველაფერი სხვადასხვა აუდიტორიისთვის და ასევე თემატურად. მათ შორის არის მაგალითად უზენაეს სასამართლოსთან ძალიან საინტერესო ღონისძიება იქნება, რომელთაც 9-ში გაიხსნება და სოფიოში ძალიან ცნობილი პროფესორები, დოქტორები მიიღებენ მონაწილეობას, მათ შორის ჩვენი უზენაესი და აპელაციის მოსამართლეები წარმომადგენენ ქართულ რეალობას და ქართულ პრაქტიკას გააცნობენ. შემდეგ უკვე ამოვა მთლიანი ღონისძიება, მთავარი ღონისძიება, რომელიც ფარგლებში ძალიან მნიშვნელოვანია, მათ შორის რომ ერთი პანელი მიეძღვნება პარიზის ICC საერთაშორისო სავაჭრო პალატის არბიტრაჟის სასამართლოსა და ჩვენი საერთო პანელ დისკუსია იქნება, რომელშიც გავაცნობთ ICC-ის რეგიონალურ პოლიტიკას, საქართველოს ქვეყნის პრეზენტაციას გავაკეთებ და მათ შორის ჩვენი კუთხით GIAC-ი წარმოადგენს სიახლეებს რა გავაკეთეთ, როგორი მიმართულება და ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა თქვენიც დავთ, რომ მთავრობასა და ICC-ის შორის არის მემორანდუმი დადებული და ამის ფარგლებში ვახორციელებთ ამას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასოცირების კუთხით. ბოლო დღის საღამოს ასევე ახალგაზრდებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ვორქშოპები გამართული და რაც ყველაზე კარგია რომ ჩვენ ძირითადად თუ ამ 6 წლის განმავლობაში ევროპიდან ყოფილი დსთ-ის ქვეყნებიდან იყვნენ წარმოდგენილი ამჯერად მივიღეთ ხო მაგალითად ქვემოთ არაბეთის კუთხიდან კატარიდან საუდის არაბეთიდან ხალხი მოდის მონაწილეები თავის ინიციატივით და სურთ რომ რაღაცა ამ რეგიონში მიხვდნენ როგორია, იმიტომ რომ იურიდიული სამყარო მაინც თვითონაც ეძებს კლიენტებს და ასეთი ფორუმები არის ძალიან მნიშვნელოვანი თვითონ კავშირებისთვის, ნეტვორკინგისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია ამ კუთხით, იმიტომ რომ დავის გადაწყვეტის სფერო მაინც ცოტა გამოყოფილია ხოლმე იურიდიულ ცლიან დიდ დარგში და თვისი უპირატესობაც არის მათ შორის ესეთი. კი და პოზიციონირება ხდება ხოლმე დავების მიმართულებით. 9-ში იწყება, საინტერესო ღონისძიებები იქნება 11 ოქტომბრის ჩათვლით. მე წარმატებას გისურვებთ და კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო სტუმარს უკვე მე-6 ფორუმზე. მადლობა იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. ბექა ინჯიას საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრის გენერალური მდივანს მასპინძელებით საქმე ინდირის ეთერში.